სალამი მეგობრებო. შეშლილ ბელაკუდასთან მივდივარ სტუმრად ჯინჯერასთან. ორიგის სიგიჟე პროექტი გავუკეთებია და უნდა გადავიღო აუცილებლად. თქვენ კიდე ეს ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ თუ არ გაქვთ გამოიწერილი და წავედით. ოპ, პატრული ბიძია. არავის არ უსწრებს ჩემთვის ვიდეოს. ხვამ კიდეს ისმენები რა. შაბადუბა. ეს ხარის გაქრობა რა, კარგია, ალკოჰოლს ასმენებს. მუსიკასაც რა გემრიელად უსმენ ხოლმე. Oh yeah. ისე დავსრიალებ, დედას მიცავარ. ოპა, ახ შენი. ჰელი დავკარგე. არა უშავს. შემიძლია ნებისმიერ ადგილას გავაჩერო და ახალი ვიყიდო. ესეც რეკლამა. დიდებზე ძალიან მოთხოვნა ყოფილა. დიდი არ ქონდათ. გაიარე. საბარჩე ჩავა, ვერამერია გერია. არა. ჯინჯერას დაინას გადაღებაც ხდება. არა ეს მეორეც რა აწყო ეხა ორივეს ერთად ძალიან დიდი სიამოვნებით გადავიდა. თან მოვაყოლოთ დეტალურად რა როგორ დაჯდა და ამხელა ფასზე როგორ ავიდა. Opa. Paro pichopa. სანამ ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ კადრებს ამ მოტოციკლეტების, უნდა გაგაცნოთ ჯინჯერა. არა, ეხლა გაგაცნოთ, მე რა უნდა გაგაცნოთ, პრინციპში ყველა იცით. ჩემი გამოწერები, მაგრამ შეიძლება ვიღაცა ახალიც იყოს ეხლა აქ და დაგაინტერესათ რატო ღირს ამ ხელაფასები ეს მოტოციკლეტები. Здорово, ძმა. Здорово. რა ვახარ? მაგრიცი. მოდკასტის სტილში ვიღებთ ახლა გადაცემა. მოდკასტის სტილია რა, არა, ნუ არა უშავს ეხლა დღეს მოტოებით ვერ ვილით. იმიტომ რომ ჯერ ერთი ჩემი მოტოთი ვერ ვივლიდი როცა ამ მოტოებს ვიღებ. მაგრა გამიტყდებოდა. და მე მეორე სანამ იმ მოტოს პატრონი ჩამოვა, დიდი მოტოსი. მანამდე ჩვენ უფლება არ გვაქვს აქედან აი რა მეტრით მაინც გავიყვანოთ, იმიტომ რომ მხოლოდ გაგორები. რავიდე, დას ვიცავ რა, ამ ფასად ხალხი სახლებს ყიდულობენ. რა ვახარ ძმა თქვი ერთი სიტყვით. ოვი, კარგად რა, სამუშაო განწყობაზე. ჰარლ დევისონის სტილში რა. შეთვის მართლა ვიცი რომ ეს ფერი გიყვარს. და თან გემოც ეს გიყვარს ვიცი და ჰელი. Yes sir. Yes. სხვათა შორის ჯოჯოხეთით სვეჩკამდე. თუ სვეჩკი ჯოჯოხეთამდე. სვეჩკი ჯოჯოხეთში. უგუღმა გამოგივიდა. ჯინჯერა როცა გავიცანი, მოტო მოყვარული ვარ ახლა რა თქმა უნდა, ნუ ბავშვობიდან. ეგ ყველა ვიცით, ბავშვობიდან ან გიყვარს მოტო, ან არ გიყვარს. ნუ რამდენად ყავს და ატარებ, ეგ სხვა ბაზარია უკვე. პირველად ცხოვრებაში ნაღდი ჩოპერი, თავისი ხელით გაკეთებული. ნახე ჯინჯერასი და ახლა ფოტოს ამოვანათებ და ნახავთ რა მოტოზე მაქვს საუბარი. ვინც მოტო მოყვარულები ხართ და მოძრაობთ ქალაქში და ან აკვირ ხმაზე იხედებით, ჩვენ ზოგადად ყველა ეგრე ვართ, სადმე ხმას რო გავიგონოთ, თავი ეგრევე ტრიალდება. ავტომატურად. ყველასთან ახი გეყოლებათ ეგ მოტო. და აქედან დაიწყო ჩვენი ურთიერთობა. ჩემს მოტოციკლებზე სისიბარი გააკეთა ჯინჯერამ. მაგის მერე დავმეგობრდით, საერთო მეგობრები აღმოვაჩინეთ. საერთო ჰობი და სიყვარულები აღმოაჩინა და იმის მერე ძმა კაცოთ ესე ჯიგრულად მოვდივართ. ეხლა მოდი ბევრი ვარ გავაჭიანუროთ. პირდაპირ გადავიდეთ ამ მოტოციკლეტებს. შენი მოტო ჩემმა მოყურებლებმა იციან. დიდი მოთხოვნა იყო რომ გადაიღეო, ანუ გვაჩვენე კიდეო, იმიტომ რომ ჩვენ სად ვიყავით საწავედით ერთად განსეროუსის კონცერტზე. ოკერანზე. პირველად სად განსეროუსზე გავიდა. განსეროუსზე წავედით. აი იქ იყო რა მაგარია და რაღაცეები შენ მოტოზე.
მაგარი არის მეგობრებო და მაგარი ფასიც დაჯდა რა. აი ხა ვისაუბრებთ ამ ფასებზე, რატო გვეწელება საქართველოში ამ ხელაზე რატო აგვდის ფასები და საქართველოში რა ზოგადად რა ღირს და როგორ ღირს. ნუ ზოგადად მოდი ჯერ სანამ შენ მოტოზე გადავალთ, დავიწყოთ ამ მოტოზე რა მოტოა შენ თვითონ მოყევი? ეს არის 2015 წლიანი Dyna Street Bob-ი და ძირითადი სტოკი ჯერჯერობით სტოკი არის ძრავი დარჩენილი და მაგის სისხლოსაც და ნუ ბაკი და ესეთი რაღაცები რაც ნუ სტოკად ითვლება ასე ვთქვათ. უბრალოდ მოხატული არის რა paint job-ი გაკეთებული ქსოვრელის. დანარჩენი რაც კი შეეხება ნაწილებს უკვე შეიცვალა სტოკი დეტალები aftermarket ძვირიანი ნაწილებით რა. ნუ ეხა მე მაგალითად პატრონის სურვილი იყო. ჩემი გამოუცდელი თვალით ჩემმა მაყურებელმა იციან რომ მე ხა სადაც სიტყვა მეთქმის და რამე ვიცი, ასე თუ ისე არის მუსიკა. მოტო არის ჩემი სიყვარული, ტრანსპორტი, რავი, ყველაფერი, მაგრამ აი ტექნიკურად შეხედული არა ვარ. ჩემი შეხედვით ახლა მე რასაც ვხედავ. გასაგებია სტრეშინის, ისე რა ქვია, სკამები, გასაგებია ის თიბარი, გასაგებია სკამი, აი დისკები გასაგებია, ვიხლოპი რა ქვია მას, გამშვები, გასაგებია, შემშვებიც გასაგებია, რასაც მე ვხედავ რომ არის შეცვლილი. ეს ერთი შეხედვით ჩემგან რაც ჩანს, მე რასაც ვხედავ. კაი, სარკეებიც ალბათ, რა თქმა უნდა და პავაროტნიკები. დალში კიდე რა არის გაკეთებული რომ მითხრა? ბოდი დეტალ ამ მოდელზე იმდენი რამე არის. აი მე რა ვთქვი იმის გარდა. ამ მოტოზე იმდენი რამე არის შეცვლილი. თავისი სამუხრუჭე სისტემა შეცვლილი, გაძლიერებული უფრო. დისკები, ნუ თითქმის $4000 დაждდა ეს დისკი. შეკვეთა მისცა ამერიკაში და ჩამოვიდა ესეთ დისკები. ნუ დაკიდების სისტემა მოდი გამოჩნდეს კარგად, ლეგენდები არის. წინაც ლეგენდები არის. კიდევ, ნუ სკამი, რაიზერები, საჭე, ფარი, სპიდომეტრი ელემენტარული, რავი. ხო, გადატანილი გაქვს ბაკიდან. გონი $700 მისცა ამ სპიდომეტრში. მაგრამ იმდენი კომბინაცია აქვს, რომ ყველაფერს აჩვენებს. დაკოტას დიგიტალი არის. თავისი პეგებით, რა თქმა უნდა. მუხრუჭის პედლით, იქით შიფტერი სიჩქარის, რავი, ან ყველაფერი შეცვლილი აბსოლუტურად რა. თავისი даже ACM სისტემაც კი შევცვალეთ ამაზე. ძალიან გრუბად რო ვთქვა, ძალიან გრუბად. ეხა დაახლოებით ეს ბაიკი თავის ორიგინალი ბაიკის ყიდვიანა და ამ ყველაფრიანა რა დაჯდა? დაახლოებით $35,000. 35. ბაიკის ღირ დაახლოებით მომიტანა $30,000 ნაწილები მომიტანა. $5,000 იყიდა მოტო და $30,000 $30,000 ნაწილები დაახარჯა. ნუ მომიტანა და მე სიამოვნებით ვაყენებდი რა. ბიჭო ხო წერან რო გამთქვა? ძალიან იშვიათი არის ჩვენთან საქართველოში. ო, აი საუბრობდით წერას რა დავიწყეთ. გადაღებას წერა რო გამთქვა რომ ისა ესე ხელთათმარები ეკეთა და ძალიან პინცეტივით მუშაობდა რა. სულ აი ესე. ანუ იდეაში ამ მოტოციკლებზე რო არ გვაქვს ფუფუნება მაგის საფწუხაროდ. კი და ამ მოტოციკლებზე რო არ მოგატყუო და ანუ ძირითადად დაშლაზე უფრო გამეჭუჭყიან და დამესვარა ხელები ვიდრე აწყობისას. აწყობისას სულ ახალ-ახალი ნაწილებით, აი კითხია ყუთები. ჯერ ისე არ გადავყარე ყუთები რა. ბიჭო ხო არ ვერ გადაყრი ჯერ. ჯერ ვერ. იმიტომ რომ არ ვართ განებივრებული ჩვენ ეგეთი რაღაცეებით. ანუ ხო, ანუ სულ ახალ-ახალი ნაწილები მომიტანა ჩვენმა მეგობრებმა. მე შეიძლება ვწდები ეხა, არ ვიცი. ნამდვილად, მაგრამ რასაც მე ვაკვირდება ჩემ წრეში რაც ხდება რა, რასაც ვხედავ კონკრეტულად რა, ესე შეხება მაქვს. აქამდე შენი მოტოციკლეტი იყო ესეთი გამოწკიპინებული და ყველაზე ძვირიანი დაინა საქართველოში, მე რაც ვიცი. ნუ aftermarket-ებით რო ავიღოთ კი aftermarket-ებით ორიგინალ ფას არ ვიძახი მოტოს. გაკეთებით ვიძახი რა, კასტომიზაციით. და ახალი გამოჩნდა ეს უკვე და მე მგონი ცოტა გადაგიჯოკრა, ხო? თუ ვერა? კი. ჯერჯერობით, ან როგორ ვართ, იცი, აი კი, გადამიჯოკრა, მოდი რო არ გავატრაკოთ ბევრი. გადაჯოკრა, კი. და ეხლა ეს კიდე გადაჯოკრის, იმიტომ რომ ამაზე ეს არის ეხლა სტოკი ძრავი. და ეს დასტეიჯდება 100-იანი. 100 არის და გახდება 100. თავისი ხო, შენი 100-ია უკვე. ჩემი 100-ია, კი, აი ძრავი ჯერჯერობით ჩემი ჯობნის, კი ბატონო, მაგრამ აქ ეხლა რა ხდება? Big Bore კიტი წავა SNS-ის 100-იანი, თავისი Z-ის ნასოსით, Z-ის ტუმბო, მოდი ქართულად ვილაპარაკოთ, ხო, Z-ის ტუმბოთი და თავისი, რავი, აი ქართულად რასპრედვალს რა ქვია ვერ გეტყვი, მაგრამ რასპრედვლით ვიცი, კი ბატონო, ხო.
სტრაფი შემშვები იქნება ეს რასპროდულები დაბლა თავისი შტანგებით, ლიფტერებით, ცილინდრებით და პორშინებით და გალოკებით. და თან აქ ახლა ის პლუსი გვაქვს, რომ ACM-ი შეცვლილი გვაქვს. წინასწარ ვერ გამოწერა და დავაყენეთ ეგ ACM-ი რა და ეგ ACM-ი უკვე დასჭირდება ამასათიას, რომ გაასაკეთება ეს. და ამის ვიდეოები ცალკე იქნება მერე. დაუცილებლად და კიდე ერთხელ ვიტყვი რა თუ იქნება საშუალება რამენაირად რომ აი ემოცია, ჩემი ემოცია რა ხა მე 883-ის მძღოლმა რა გითხრათ ვერ გამაოცებს რამე თქო რო გითხრათ ალბათ ყველა დამცინებთ 10-ვე თითით მაგრამ ნუ ხო გამიტარებია რაღაცეები ჯდარო არ და აი მაინტერესებს მართლა აი ეს ამის გატარება სხვათა შორის ხო არ ამის გატარება შემეძლო რა იყო სიტუაცია იქ რა ქვია განსებზე მაგრამ კამერის გარეშე და ის პირველი ემოცია რო არ ყოფილიყო რა დაკარგული არ ვქენი რა გიტყვით რომ ისე მინდა გადავიღო რომ მართლა პირველი ემოცია მივიღო პირველი გატარებისგან და არ გავატარე იქ ბიჭები დაჯდნენ იწივლეს ვახრა მაგარია იძახეს მაგრამ მე არ დავჭიქი ხო და იქნება ისე მოხდეს რომ თუ ამ ვიდეოშივე არა შემდეგ აი წვანე ჩოპერი რო გადავიღე სპორტსტეი რო გააკეთა ისეთ ჯინჯერას გაკეთებული არის ეგეთი სტილის ვიდეო იქნება გავაკეთო მე შემდეგში რომ ჩემი ემოციაც გაჩვენოთ ახლა შენ ამითხარ კიდევ ხო არ იგეგმება რამე ხო არ გაქვს ისეთი გეგმა აი ესეთი სასწაულის გაკეთების უახლოეს მომავალში კი რა აი იქით ყავს დამწყრეული დაბული რა არის შოულჰედი და როგორ 84-იან და როგორ ნუ იასნა ჩოპერი old school ჩოპერი 60-იან 70-იან წლების ჩოპერად იქნება ოღონდ ეგ იქნება კიდევ ანუ რაც მე მოტოციკლეტები მყავს გაკეთებული ესე გადაკეთებული და თემები საშოურუმე მოტოციკლეტად გავაწყობ იმას ანუ აი ფაქტიურად როგორ თქვა ანუ აი ყველა დეტალი იდეალურად რო ძველი როგორც ორიგინალი როგორც საავტორო მოტოციკლეტი და ნაშრომი აი ისე იქნება ის მოტოციკლეტი ორიგინალზე აწყობ თუ პროექტი არის რაღაცა ორიგინალი ანუ როგორ გითხრა არა სტოკად არ ვაწყობ სტოკად არა რა თქმა უნდა გრძელი ვილკით ჰარდტეილით უკან დაკიდება ანუ არ იქნება საერთოდ დაკიდება ნაღდი ჩოპერი კი ის ჩიკანო რო დადის ძალიან კაი ჩიკანო რო დადის ქალაქში ეგეთ შეგაკეთებული ხო არა ეგ არა ეგ არ ვიცი ვის გაკეთებული მაგრამ მაგარი ჩიკანო დადის ერთი მაგ მოტოციკლეტზე არ მაქვს ინფორმაცია რო აი ეს რო აქ ო პნემოპადოს კი ზერსკია ბიჭო ზაძერსკია ე ანუ ეგეთ მოტოციკლეტებს უხდება ზოგადად ანუ ჩიკანოს პნემო დაკიდება უხდება ძალიან იმიტომ რომ უფრო ისეთი იჩითება რა დაბალი მაღალი ხო აი ესეთი რა აი დისკები რო უნდა ტრიელებდეს ხო იცი რომ მიდიხარ რაღაც და კი და სულ ხრომი ვაფშე კი განათებები და ხომირებული ყველანაირი დეტალი ხო და ეს არის კლაბ სტაილი ხა რა ეს ორივე მოტოციკლეტი მე ამ ეტაპზე ამ ასაკში ყოველ შემთხვევაში გონია რომ ჩემთვის იდეალური სტილი არის ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ეს 30-იან 3-იანით რო იწერება ჩემი ასაკი, მინდა რომ შევირგო. ჯერ კიდე აქეთ ახალგაზრდულად ვიყო, თაჟე 4-იანზეც ალბათ ცოტა ხანი ეგრევე იქნები და 5-იანზე შეიძლება მე რა უკვე ბეგერებისკენ გადახედვა რა. კი. ბაგერზე იდეაში დაახლოებით 4-იანი რო შეეპარება ჩემს პირველი ციფრი 4, აი შეიძლება მე გადავიდე. შეჩემზე პატარა ხარ, მე მგონი. კი. მე ალბათ ერთ 10 წელიწადში. იმიტომ ფიქრობ ეგრე, მე ცოტა გადავწიე რა. სიმერე გადავწიე ცოტა. გადმოვიდა ჩერმოტოზე. რა ღირებულების არის ახლა უკვე ამ ეტაპზე შენი მოტო, ბოლოს რაც გააკეთე, ვიცი რომ ძრავი 103-დან 100-ზე გადაიყვანე, ეგ იყო ბოლო რაც გავუკეთე, მაგრამ მანამდე დღითი დღე რავი, დაჟე აი ეს ფეირინგი ქვია თუ რა ქვია? ხო, შუშა, რამოდენიმეჯერ დაჟე ფერიც შეიცვალა თუ რაღაცა. ფერი შევცვალე, კი. ხო. ანუ ბევრჯერ რაღაცა შეცვალე, ახლა ბევრი რაღაცა დაამატე. ეს კიდევ არა, კიდე დასრულებული. ხო, შენთვის არ დასრულდება, მე მგონი არასდროს, მაგრამ ახლა ეს 100-იანი ეტაპზე რა ფასზე ავეთ? დაახლოებით ამ ეტაპზე დაახლოებით ვიღირებულება ნაწილებით რო ავიღოთ რა ღირებულების ნაწილებიც აყენია ახლა დაახლოებით 30-მდე არის ეს 30-მდე არის ესეც და პლუს დავამატოთ შიპინგი ხო არა მოდი ვთქვა ჩამოტანიანად ეს აი შიპინგს ეს უფრო ხდება ხო შიპინგს ეს უფრო ხდება ანუ შეიძლება 40-იც ღირდეს ეგ ხო ანუ არა ანუ გამბაჟებები კი მოგეხსენება ახლა ჩვენთან საქართველოში როგორც არის კიდევ 300-ს რო გაცდება ეგრევე ყველა ეგრევე გაწიფლებენ ეგრევე და
არც გატა, ეგრევე გირეკა. 300 ლარიანი მაგას მე მგონი არც არაფერი ვიყიდე, ბოლტებს თუ არ ჩავ. 300 ლარიანს გეტყვი რაც უყენია ეს მარტო. აი, უბრალოდ აი ესეთი პატარა დამარბილებელი არის ცეპლენის რა, გადაბმულობის, რომ სიჩქარეში, ანუ ნეიტრალში მარტივად ჩააგდო. ხო, აი იმენა აი ესე უნდა ჩააგდო, აი ესეთი ისა. ზებნარ ვარ მოგიწიოს. ზებნარ ვარ მოგიწიოს რა. რანერი გამარტივებულია ცხოვრება ვიღაცას ნახე. რა დაუყენა. აქ იმდენი რამეა დაყენებული, თავისი გადაბმულობის სისტემა დაახლოებით $1300 დაუჭდა თუ მეტია რა. სკორპიონის ბარნეტი დავაყენეთ საუკეთესო. თავისი მიულერის დამარბილებელი აი ეს ამის, აი ცალითი თითაც კი შეგიძლია და შენი მახსოვს. ჩემთან გრუპზე. კი, ჩემი ცოტა ისეთიანი, მაგარია. ეს მახსოვს? ეს მაქვს დაახლოებით. სადეო მითხრა ერთხელ ეს მაქვს დაახლოებით სეპლერიაზე და აი დედას გეფიცებით. რავი, ალბათ 1-20 კილოა, ხო მინიმუმ. რა. აი ეს მოჭერის მოჭერის ზალა. კილო არ არის, ახლა ეს კიდე ო ძონ არის, ბიჭო, ძონ. ეს კიდე დარბილებული მაქვს, 1-20%-ით დავარბილებს კიდე. და რატომ მოგწოს? ეგ ჯანდაბა, თან ისა აქ მოკლე უყენია, ორი თითიანი. ლევერებია. მაგარი ორი თითი გაქვს, ბავა. მაგარი. ანუ აქ არის კიდევ, რავი, გადავიდა ცეპზე. გადაიყვანეთ ეგ ცეპზე ცებზე. არის გადაწყობილი. ეს არის ანუ იდეაში. ვისიც არის? ამით პატრონი, აპირებს, ანუ სტანტები და რაღაცები სტანტიც უნდა ავასება. დაიწყოს მე ამაზე. კი, მაგაზე აპირებს. ამაზე რო დაიწყოს, ბიჭო, $40000 მოტოზე? ნუ ამისი პატრონი არ არის ქართველი, რუსი არის რა, მოდი ვთქვათ. ხო და რუსეთში არის ერთ-ერთი მაგარი სტანტერი, ანდრეი მოტო. თვითონ მითხრა ამას წინებზე, რომ მაგასთან მინდა ჩავეწერო კურსებზე რა, რომ ისწავლოს ერთ ბორბალზე სიარული. რომ აი ესეთი მძიმე 300 კილოიანი, 300 პლუს მოტოციკლეტით ერთ ბორბალზე ატაროს. უნდა. ხო, ბიჭო, რა და კიდევ იმდენი რამე გაკეთდება სამაგისოდ. აქ დაბლა ზეთის შემშვები, რომ ერთ ბორბალზე აწეულზე რომ აიტანოს, ძრავი არ მოხდეს. ზეთვა იმოძრაოს. ეგეც გადაკეთდება ამაზე, თავისი ზეთის გაგრილება დაუყენდება კიდევ ამას და კიდევ ბევრი რაღაც დეტალები რა. ანუ ჯერ კიდე დასასრულებელი. ჯერ კიდევ დასასრულებელია, მაგრამ ახლა უკვე სასიარულო ძალიან ანუ მე გიჟივით გამოვიქეცი მეგობრებო, რო გითხრათ სიმართლე, გასთორა ჯინჯერამ ეს მოტოციკლეტი და რომ ნახე მეთქი ეგ მოტო უნდა გადავიღო რა ყველა ვარიანტში რა ეხლა არ ვიცი ის კაცი როდის ჩამოვა მის პატრონი და როდის გაიყვას აქედან და საერთოდ გადაკვეთა მექნება თუ არა და ასე შემდეგ, მაგრამ უნდა მოვასწრო მეთქი ეგ ბაიკი უნდა გადავიღო ყველა ვარიანტში და ვაჩვენო ხალხს მეთქი პირველად ჩემგან უნდა გაიგონ მეთქი. ხარი დააყენა $700. ისეთი ნათება აქვს რენტგენივით მუშაობს და გუნსის დაფთა სისტემას ხედავ ადამიანს ზოგიერად. ბიჭო, ანუ ჯამში ეხა მე და შენ აქ ორი ადამიანი ვზივართ, სადღაც $70000-ზე, ხო? ნუ, კლად მას ჯერა. 65 დაითვალა. ნუ 60 ვთქვა, აი ჯამრთელი 60000 ვთქვა რა. ჯამრთელი, ხო? რა სიგიჟეა. კი, სრული. მოკლედ ეხა დაგათვალიერებიოთ მეგობრებო ამ მოტოციკლეტებს. არხის გამოწერას გქოთ, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტი საინტერესო კონტენტისთვის. ჯინჯერასთან ერთად კიდევ ვაპირებ რაღაცა მაიმურობების გაკეთებას და ბევრ საინტერესო რამეს შემოგთავაზებთ აუცილებლად. არც გამოიწერეთ ვიდეო და ლაიქეთ, გვემეგობრებთ, გვეძმაკაცეთ და დატკვით ამ კადრებით. იო.